ეს საბჭო რომ ქვეყნის საფრთხეებისთვის უშუალო საკითხებს ვილაპარაკოთ. Მე ვფიქრობ დღეს არავის ეჭვიარება, მიუხედავად იმისა რომ ხაზგასმით ვამბობ, არავითარი პანიკის და რაიმე განსაკუთრებული ზომების მიღების საჭიროება არ არსებობს, რომელიც ვიზუალური იქნება, სახელმწიფოს რა თქმა უნდა ასეთ დროს უწევს განსაკუთრებულ რეჟიმში გადასვლა, განსაკუთრებით იმოწყებას, ვისაც საფრთხეებასთან რაიმე ტიპის შეხება აქვთ, იმისათვის რომ უფრო მეტი პრევენციული ღონისძიებები იყოს გატარებული.